გამარჯობა. ისმის ჩემი ხმა? მე ვარ კატო, 6 წლის. ეს ჩემი და ჩემი მეგობრების რადიოა. მალე იმათაც გაგაცნობთ. ელენე, მარიტა, ნატალია, ნინა, პაკო, ნიკო, იულია, ნუა. მოკლედ ყველას გაგაცნობ. წელს სკოლაშიც მივდივარ. მართალია არავინ მეკითხება რომელი სკოლა მირჩევნია. ფრანგული, ინგლისური, გერმანული თუ ქართული, ან საერთოდ მინდა თუ არა სკოლაში წასვლა. მაგრამ რას ვიზავთ? ჩემს დაბადების დღემდე ძალიან ცოტა დარჩა. ვისაც მე ჩავთვლი საჭიროდ და ვისაც ვენდობი. მარტო ისინი იქნებიან ჩემს დაბადების დღეზე. დიახ, ვიცი ზუსტად ეხლა რა გაიფიქრეთ. ჯერ 7 წლისაც არ არი და ამან რა იცის, ვის ენდოს და ვის არა. ძალიან კარგად ვარჩევ კეთილ და ცუდ ადამიანებს და მარტო მე კი არა. აბა დააკვირდით სულ პატარებსაც. კარგად დააკვირდით. როცა უფროსი ადამიანი თავზე ხელს უსვამს, ზოგს აძლევს ამ უფლებას, ზოგს არა. და ისე იშორებს ხელი საქნევით. ზემოთაც არ იყურება. ხო ასეა? ეს მერე რომ მისდებიან ადამიანები ვეღარ არჩევენ კეთილ და ბოროტ ადამიანებს. რაც უფრო პატარაა ბავშვი, მით უფრო ადვილად არჩევს კარგს და ცუდს. აი თუ არ გჯერათ. მარიტას ვკითხავ ეხლა. ის ჩვენ შორის ყველაზე პატარაა. მარიტა, დედა როგორია? კარგია. მამა? კარგია. ურსულა? ცუდია. კრუელა? ცუდია. მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ყველა ის ცოდნა გაგიზიაროთ, რაც აქამდე დავაგროვეთ, სანამ სკოლაში წავალთ და ყველაფერი დაგვავიწყდება. ჩვენ პირველ რიგში თქვენთვის გავხსენით ეს რადიო, რომ მოგვისმინოთ. თქვენ უკვე დიდი ხანია დაგავიწყდათ, რამდენი რამე იცოდით, როცა ჩვენი ტოლები იყავით. ამიტომაც დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენ ძალიან გჭირდებათ ჩვენი დახმარება. ჯერ სახელწოდება ვერ მოვიფიქრეთ ჩვენი რადიოსი, მაგრამ არა უშავს. თქვენც იფიქრეთ ამაზე. ეს რადიო მე ჩემ მეგობრების დახმარებით გავხსენი. არც ისე რთული იყო. ინტერნეტში სანამ ლაპარაკს დავიწყებდი, მანამდეც მშვენივრად შევდიოდი და გამოვდიოდი. და რაც მინდოდა იმასაც ვპოულობდი და თუ რამეს ვერ ვაკეთებ, ჩემ უფროს დას და ძმას ვეკითხები. მართალია მიწევს მათი დაჯღანული სახეების ატანა, მაგრამ საქმისთვის ყველაფერს ვითმენთ. მეც და ჩემი მეგობრებიც. ელენეს თეთრ კარავში გაჩნდა ეს იდეა და იქ რომ შევძრებით, მე, ელენე და ნინა და უფროსებს რომ გგონიათ, რომ იქ ბარბებით და პოლებით ვთამაშობთ, ვიღებთ ჩუმად ვინმეს ტელეფონს ან პლანშეტს და ასე კეთდება დიდი საქმეები. ახლა კი ჩემ ოჯახზე. ჩვენ გვაქვს დიდი ოჯახი, სადაც ერთად ვცხოვრობთ. მე, დედაჩემი ნინი, ჩემი მამიკო ლაშა, ჩემი უფროსი და ანა, ძმა სანდრო და ბებიაჩემი ეკატერინე. ვის გამოც მქვია ეს სახელი, მაგრამ მე ყველა კატოს მეძახის. ბებო ჩემზე ზუსტად 60 წლით არის უფროსი, მაგრამ მე თუ მკითხავთ, ყველაზე კარგად ესმის ჩემი. ეხლა კი უფრო ახლოს რომ გაგაცნოთ, ცოტა ხნით სამზარეულოში შევიხედოთ. ხედავთ, რომ ახლა დაძაბულობაა ჩიტაძის ქუჩაზე. აქციის მონაწილეები ცდილობენ ავიდნენ. დედა, დედა, რა ხდება, რა ხდება, ეს რა ამბავია? სადა ხართ ხალხო, სად გაცივდა ყველაფერი? ნინი, ლაშა, კატო, მოდი ბებო, მოდი. ეს ჩემი ბებოა. დროზე გაცივდა ყველაფერი რა, მიირთვით, აი ფაფაც გავაკეთე. არ მინდა ფაფა. მაშინ აი ეს კარტოფილის ღვეზელი, ბებო, ისეთი გემრიელია, ისეთი, რომ გაგიჟდები. ჩემი ლურჯი პერანგი სად არის? ვერსად ვერ ვიპოვე. არ არის არც კარადაში, არც საკიდზე. დარწმუნებული ვარ, თავის ადგილზე კიდია ის პერანგი. მაგვიანდება ხალხო დროზე. კაცო, არც ერთი არ ჭამთ. აბა რისთვის ვაკეთებ მე ამ ყველაფერს, ვერ გავიგე, ჰა? რისთვის ვაკეთებ? არ მინდა ეს ღვეზელი ამ დილა ადრეა. ავად ამისხდა. ეს მამაჩემია, სულ რაღაცას ეძებს, სულ რაღაც არ მოსწონს. კაი რა. გოგო, სადმე დავსხდეთ და მომიყევი რა. ჩაიდავლიოთ ერთად. კატო, დროზე, გვაგვიანდება. ეს დედაჩემია. სულ ტელეფონზე ლაპარაკობს და სულ დიეტაზეა. არ ვიცი რათ უნდა ეს დიეტა. ისედაც ისეთი გამხდარია. კატო, მოდი შენ მაინც შეჭამე რა. ბებო, ნუ მელაპარაკები როგორც პატარა ბავშვს. არ მშია, არ მინდა. დამანებეთ თავი. ეხლა კი საბავშო ბაღში მივდივარ. დანარჩენს სხვა დროს მოგიყვებით. აბა კარგად. დროებით.